Oge salmebit. Shekhedet. Ramdeni rame gvatsukhebs. Varebeli chvens kveqanashi. Ram unda shegvazlebinos am qvelaphris dazleva. Ra aris is pirveli nabiji, romelits autsileblat stori mimartulebit unda gadaidgas. Imisatvis, rom morik jerze ar autsdet gzas. Imisatvis, რომ მორიგ ჯერზე არ გავბრუნდეთ ილუზიებით და ოცნებებით. იმისათვის რომ მორიგ ჯერზე ყველაფერი თავიდან არ დავიწყოთ და თავიდან არ გაგვიხდეს ასაშენებელი. რა არის ის პირველი ნაბიჯი? პირველი ნაბიჯია გავთავისუფლდეთ. Yeah. Unda gavtavisupdet. Da pirvelikshi unda gavtavisupdet chven pirovnulat. Chven unda gavtavisupdet. Kholo tavisupali adamianebi sheudzlebt ai am sazogadoebrivi problemebisgan gatavisuplebas. Chven unda gavtavisupdet. Am partavnebisgan unda gavtavisupdet. Aset chemtkhovashi upro metad dagvaphaseben. Shurisgan unda gavtavisupdet. Aset chemtkhovashi upro tsarmatebulat vigznobt tavs. Sidzulvilisgan unda gavtavisupdet. ასეთ შემთხვევაში უფრო ადვილად დავამარცხებთ მტერს. და თუ ჩვენ გავთავისუფლდებით, მაშინ გავძლიერდებით კიდეც. და თუ გავძლიერდებით, მაშინ შევძლებთ ერთად დგომასაც. მაშინ შევძლებთ ჩვენი ქვეყნის ერთად პატრონობასაც, ოკუპაციისგან გათავისუფლებასაც, სიღარიბისგან გათავისუფლებასაც, უმუშევრობისგან გათავისუფლებასაც. ოკუპაციისგან გათავისუფლება ეს ჩვენ ერთად უნდა მოახერხოთ ყველამ. Amas ჭირდება თავისუფალი ადამიანების ერთობა. Amito gavtavisupldet, მეგობრებო. Gavtavisupldet და ერთად ავაშენოთ ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა. Am საქმეში რესპუბლიკური პარტია, საიმედო მოკავშირეობა თითოეული თქვენგანისთვის, ვისაც შეგიძლიათ თავისუფლება. რესპუბლიკური პარტია საიმედო მოკავშირეობა. Იმიტომ რომ ჩვენ ვიცით როგორ გავთავისუფლდეთ სახელმწიფო ბანას თამაშისგან და როგორ გავხადოთ თავრობა ანგარიშვალდებული და ეფექტური. ჩვენ ვიცით როგორ გავთავისუფლდეთ საბჭოთა წარსულისგან და საქართველოში დავამკვიდროთ ევროპული სტანდარტის კეთილდღეობა და თავისუფლება. ჩვენ რესპუბლიკელები საიმედო პარტნიორი ვართ იმისათვის, რომ გავთავისუფლდეთ სიღარიბისგან, გავთავისუფლდეთ რამოდენიმე მსხვილი საწარმოს და ბანკის მონოპოლიისგან და მართლაც განვავითაროთ წვრილი და საშუალო ბიზნესი. და ამით ხელი შეუწყოთ მასობრივ დასაქმებას და არასაჩვენებელ დასაქმებას. ჩვენ რესპუბლიკელები საიმედო პარტნიორი ვართ იმისათვის, რომ გავთავისუფლდეთ ყველაფრისგან, რომლისგანაც ჯერ კიდევ ვერ გავთავისუფლდით. ჩვენ 25 წლის განმავლობაში თქვენთან ერთად ვცდილობდით ამას და კიდევ გავაგრძელებთ ამის მცდელობას. იმიტომ რომ სხვანაირად ყველა ეს უბედურება, რაც აქ წერია, დარჩება უბედურებად. სხვადასხვა ფერად შეიძლება, მაგრამ დარჩება უბედურებად. გავთავისუფლდეთ და გავიმარჯვებთ. ჩვენი კამპანია არ იქნება მხოლოდ ამარჩევნებით შემოფარგლული. ჩვენ ამ კამპანიას ვიწყებთ, რომელიც უნდა გახდეს საერთო ეროვნული კამპანია. ამისთვის ჩვენ მზად გვაქვს სათანადო პლატფორმები სოციალურ ქსელებში, სხვა საშუალებებში. იმიტომ რომ უმთავრესი ამბავი, რისთვისაც ჩვენ გვინდა არჩევნები, გვინდა რომ ერთად გავთავისუფლდეთ პიროვნულად და მერე საზოგადოებრივად. ამაში გვაქვს თითოეული თქვენგანის მხარდაჭერის იმედი და თითოეული თქვენგანის ვაჟკაცობის იმედი. თავისუფლება სჭირდება შინაგანი ძალები და ეს ძალები უნდა მოვიკრიბოთ. ასეთ შემთხვევაში ჩვენ გავიმარჯვებთ და ქვეყანასაც წინ წავიყვანთ. დიდი მადლობა. გავთავისუფლდეთ ნაგვისგანაც და არ დავაგდოთ იქ სადაც მისი ადგილი არ არის. თქოთ გავმართოთ ვინმე. ჩვენი სლოგანი გულისხმობს ყველაფერი იმის განთავისუფლებისგან, რაც ხელს გვიშლის წინსვლაში. გვაქვს დღევანდელი პრობლემები, რომლისგანაც უნდა გავთავისუფლდეთ, გვაქვს პრობლემები შარშანდელი და შარშანწინდელი, რომელიც მოყვება, იმისგანაც უნდა გავთავისუფლდეთ. კორუფცია დღეს არ დაბადებულა, მაგრამ ბოლომდე არ მომსპარა. ნეპოტიზმი დღეს არ დაბადებულა, მაგრამ არ მომსპარა. საბჭოთა მენტალიტეტი 70 წელი ყალიბდებოდა, მაგრამ ჩვენ ეს უნდა დავასრულოთ. ODR-ები უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ თავისუფალ სამყაროში უსაფრთხოების სამსახურის სახელმწიფოს უსაფრთხოებაზე ზრუნავს მტრისგან და არა საკუთარი მოქალაქისგან. ეს ახალი პრობლემა არ არის. ჩვენ გადავდგით ნაბიჯები, მაგრამ ბოლომდე ეს ყველაფერი დასასრულებელია.